მისის კართან შაგროვდნენ, შესთხავენ ხატებს შველასა, დაგლოცავ დიდო ლომისა და შეგვეწიე ყველასა, დაგლოცავ დიდო ლომისა და შეგვეწიე ყველასა. ისებენ ხატის წინაშე, არავინ დადგა შორადა, ვინც გასტეხთან ვინც ვაშკაცმო, და 3 წლის და ორი ოლიმპიადა. ეს როდის გააცნობიერე? 24-ის რამდენიმე დღის წინ გახდი, მაგრამ მგონი არ გახსოვდა რომ 24-ის არ მახსოვდა რომ გავხდი, ანუ ოლიმპიადაზე იმდენად ვიყავთ კონცენტრირებულები, რომ ჩემი დაბადების დღე მართლა არ მახსოვდა, ხო. ხო, ანუ სასწაულია, რა თქმა უნდა, ესეთი რამე ქართული და მსოფლიოს ძიუდოს ისტორიაში არასდროს არ მომხდარა..